გამარჯობა, მე ნინო ვარ. ეს კი ხალხური მედიცინის YouTube არხია. დღეს შემოგთავაზებთ კიდევ ერთ ახალ ეპიზოდს. ის რაც აქამდე არ იცოდით, დაფნის ფოთლის საოცარი თვისებები. დაფნის ფოთოლი ყველა სამზარეულოში მოიძებნება. გარდა უნიკალური არომატისა, ამ მცენარეს უამრავი სასარგებლო თვისება აქვს. გთავაზობთ საინტერესო ინფორმაციას, გაიგეთ რატომ არის სასარგებლო ჯანმრთელობისთვის დაფნის ფოთოლი და როგორ უნდა გამოიყენოთ ის. დაფნის ფოთლის მთავარი საიდუმლო მის შემცველობაში არსებული ეთერზეთი, ორგანული მჟავები და ტანინებია. ის ბუნებრივი ანტიბიოტიკია, რომელსაც უამრავი ანთების საწინააღმდეგო თვისება აქვს. დაფნის ფოთლის სარგებელი. დიაბეტის დროს დაფნის ფოთლის დახმარებით შეგიძლიათ შეამციროთ შაქრის დონე. თერმოში ჩააგდეთ 10 ცალი ფოთოლი და ასხით 3 ჭიქა ადუღებული წყალი. ნაყენი მზად იქნება 3 საათის შემდეგ. მიირთვით მომზადებული მიქსტურის ნახევარი ჭამამდე 30 წუთით ადრე. გახდომა. დააქუცმაცეთ 5-6 ცალი ფოთოლი და დაასხით 1 ჭიქა ცივი წყალი. გააჩერეთ მთელი ღამით. დილით წამოადუღეთ 15 წუთის განმავლობაში. გააჩერეთ ნაყენი 30 წუთით და შემდეგ გაწურეთ. დალიეთ ჭამამდე 9:30 საათით ადრე დღეში 3-ჯერ. პირისხვის დაავადებების დროს. თუ გაწუხებთ უსიამოვნო სუნის პრობლემა ან თუნდაც სტომატიტი, უბრალოდ დაღეჭეთ დაფნის ფოთოლი ჭამებს შორის შუალედში. უძილობა. დაფნის ფოთლის სუნი ამშვიდებს. მიაკერეთ რამდენიმე ფოთოლი ბალიშს და შემდეგ თავად დაინახავთ. კანის დაავადებების დროს დაფნის ფოთოლს ანტიმიკრობული თვისებები გააჩნია და შესაბამისად მისი გამოყენება ეფექტურია კანის დაავადებების დროს. დააქუცმაცეთ დაფნის ფოთოლი ისე, რომ მიიღოთ 1 სუფრისკოვზე ფქვილის მასა. დაასხით მას 1 ჭიქა მცენარეული ზეთი და შედგით მაცივარში 1 კვირის განმავლობაში. შეიძლება მომზადებული საშუალება პრობლემურ არეზე დღეში 2-ჯერ. შენიშნა: მეძოძური დედებისთვის, ორსულებისა და კუჭისწყლულით დაავადებული ადამიანებისთვის ეს რეცეპტები არ არის რეკომენდებული. იაფი ავიაბილეთები. avia.g. აქვე გაგაცნობთ სხვა მნიშვნელოვან რჩევებს ამ თემასთან დაკავშირებით. იცით, რომ ძალიან ღრმა ნაოჭებსაც კი ასწორებს დაფნა. დაფნის ფოთოლი ნატურალური უძლიერესი სამკურნალო საშუალებაა. მის ბაზაზე მომზადებული ნიღბები და ლოსიონები საუკეთესოა ეფექტით და ძვირადღირებულ პროფესიონალურ პროდუქტებს უთანაბრდება. დაფნა უძლიერესი ანტიოქსიდანტია და აქვს კანის რეგენერაციის უნარი. დაფნის რეგულარულად გამოყენება ასუსტებს ფორებს და ათანაბრებს ატონიზირებს კანს და ხმატებს სიმკვრივეს, აღადგენს და ასტიმულირებს გაცვლის პროცესს. გირჩევთ საკუთარ თავზე გამოსცადოთ დაფნის საოცარი ძალა და დარწმუნდებით მის ეფექტურობაში. სახის ნიღაბი: დაფქვით 8 გრამი დაფნის ფოთოლი და ასხით 100 გრამი ცივი ზეითუნის ზეთი და 2 სუფრისკოვზი შვრიის ფანტელი. კარგად აურიეთ და დაელოდეთ შვრიის ფანტელის გაფუებას. დაიტანეთ ნიღაბი წინასწარ გაწმენდილ სახესა და ყელზე. ნახევარი საათის შემდეგ ჩამოიბანეთ. სასურველია, თუ ყველა პროცედურის წინ ახალ-ახალ მასას მოამზადებთ. დაფნის ნიღაბი გაიკეთეთ კვირაში 2-ჯერ. დაფნის ლოსიონი. ააღდგეთ 100 მილილიტრი წყალი, დაამატეთ 10 გრამი დაფქვილი დაფნის ფოთოლი და ააღდგეთ კიდევ 2 წუთი. ნაყენი გააციეთ, შემდეგ გაფილტრეთ და მთელი კვირის განმავლობაში გამოიყენეთ ტონიკის ნაცვლად. ნაყენი აუცილებლად შეინახეთ მაცივარში. ლოსიონი ცხიმიანი კანისთვის. ცხიმოვანი ჯირკვლების ნორმალურად ფუნქციონირებისა და ნარჩენების მოსაშორებლად აიღეთ 5 ცალი დაფნის ფოთოლი და ასხით 200 მილილიტრი ადუღებული წყალი. დააყოვნეთ 2 საათით. გაფილტრეთ და ამატეთ 2 სუფრისკოვზი სპირტი და ლიმონის წვენი. საშინაო პირობებში მომზადებული ლოსიონით სახე გაიწმინდეთ დილას და საღამოს. დაფნის ფოთოლი დაგეხმარებათ, რომ სახის კანს დაუბრუნოთ ჯანმრთელი იერი და შეაფერხოთ დაბერების პროცესი. სტატია მომზადებულია ვაუჯიზე დაყრდნობით. რეკომენდებულია რეცეპტების გამოყენებამდე გადაამოწმოთ ხართ თუ არა ალერგიული რომელიმე პროდუქტის მიმართ. გამოიწერეთ არხი და მოიწონეთ ვიდეო. კითხვები დაგვიწერეთ კომენტარებში. იაქტიურეთ, რომ უფრო მეტი ვიდეო შემოგთავაზოთ.